რატომ არის ოჯახები ბავშვებთან ერთად უფრო მტკიცე, ვიდრე მათ გარეშე? საერთო მიზნები და ღირებულებები – ეს არის ერთ-ერთი მთავარი რგოლი ბავშვიან ოჯახებში, რომელიც აძლიერებს ქორწინებას. ბავშვების აღზრდა ერთობლივ ძალისხმევას მოითხოვს და ეს აძლიერებს კავშირს მეუღლეებს შორის. მშობლები ერთად მუშაობენ თავიანთი შვილების მომავლისთვის, რაც დამატებით მოტივაციას აძლევს ურთიერთობის შენარჩუნებასა და გამყარებაში. ასევე, ბავშვის გაჩენა ხშირად ემოციურად აერთიანებს პარტნიორებს. ახლა თქვენ ერთად ერთდროულად განიცდით სიხარულსაც და შფოთვასაც თქვენი პატარას გამო. მშობლობა მოითხოვს გაზრდილ პასუხისმგებლობასა და დისციპლინას. პარტნიორებს უწევთ ისე მოაწყონ თავიანთი ცხოვრება, რომ ბავშვების აღზრდისთვის საუკეთესო პირობები უზრუნველყონ. ამიტომაც მეუღლეები მიდიან კომპრომისებზე, თანამშრომლობენ, სწავლობენ ერთმანეთთან შეთანხმებას. და სწორედ ამის წყალობით ოჯახში იზრდება ნდობა და მტკიცდება ურთიერთგაგება. მხარდაჭერა და ფიზიკური დახმარება. ბავშვის აღზრდა ბევრად უფრო მარტივია, როცა ორივე მშობელი მონაწილეობს. აღზრდა აქტიური პროცესია, რომელიც ყოველდღიურ ფიზიკურ და მორალურ ძალისხმევას მოითხოვს.